მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. და სულ რამდენიმე წამში თქვენ გეცოდინებათ დღის პროგნოზი. თუ როგორი დღე იქნება თქვენთვის დღევანდელი დღე. პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით, კარიერასთან, ბიზნესთან და ფინანსებთან დაკავშირებით, ჯანმრთელობასთან მიმართებაში და ჩაფიქრებული სიტუაციები, რაც დღეს გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული დღევანდელ დღეს. პასუხები ესე იგი ტაროს პასუხებს თქვენ მოგაწვდით სამ ვარიანტად. ანუ ნახეთ როგორ. პირველი ვარიანტისთვის პასუხები. ახლა მე გაჩვენებთ. ტაროს არხზე მიმდინარეობს საჯარო გაშლა. დღის პროგნოზი სამ ვარიანტად. პირადი ურთიერთობები, ბიზნესი, კარიერა, ფინანსები, ჯანმრთელობა და სიტუაციები. თუ როგორ წარიმართება ესა თუ ის სიტუაცია, ესა თუ ის დიალოგი ადამიანთან. თქვენ წინაშია ლენორმანის დასტა. პირველი ვარიანტისთვის. მოდით ესე გავაკეთოთ. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. და თქვენ გაჩვენებთ ახლა სამ ვარიანტს და რომელიმე აირჩიეთ. აი ეს ის სამი ვარიანტი, რომელიც მოგაწვდით დღევანდელი დღის პროგნოზს. რომელიმე აირჩიეთ? პირველი, მეორე ან მესამე. დღევანდელი დღის პროგნოზი. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, რომელსაც აირჩევთ, აი ეს იქნება თქვენი. იმედია უკვე აირჩიეთ. ვნახოთ, რა პროგნოზი აქვს თქვენთვის ლენორმანის არკანებს. პირადი ურთიერთობები. პირადი ურთიერთობები, პირველი ვარიანტი, კარიერა, ბიზნესი, ჯანმრთელობა და სიტუაციები, რომელსაც დღეს ელოდებით, ან დღეს დაგეგმეთ. აი ესე. პირველი ვარიანტი, ნახოთ. პირადი ურთიერთობები. ამოვიდა პარტნიორი, მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში ამოვიდა. აი ესეთი ტიპი. აბა ვნახოთ, რა ხდება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით დღეს, რატომ ამოვიდა აი ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში. აი ჩემო კარგო, ნახეთ. პიროვნება, რომელზედაც აპირებთ თქვენ, ყოველ შემთხვევაში ჩანაფიქრში გაქვთ. ჩაფიქრებული გაქვთ ამ პიროვნებაზე და ოჯახება, დაქორწინება და ამოვიდა კიდევაც, ნახეთ, ბუდე, რომელიც ასოცირდება ოჯახთან. და აი ამ წყვილისთვის მხარდაჭერა სამყაროდან და საუბარია ალბათ აი ამაზე. დღევანდელ დღეს საუბარი გექნებათ, ყოველთვის ასე ხართ თქვენ განწყობილი ამ პიროვნების მიმართ, რომ უნდა მოხდეს დაქორწინება და ოჯახება მომავალში, თუ დღეს არა მაგალითად ესე სწრაფად. ეს პიროვნება მოიაზრება თქვენს საბედოთ. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. დღევანდელი დღისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები მაინც და მაინც ვერ არის სახარბიელო დონეზე. აბა ვნახოთ, რა ხდება, რა იწყება,
ამ თქვენს კარიერაში, ბიზნესში და საქმიანობაში რა მთავრდება? ძალიან კარგად ყველაფერი შემოკარგო, უბრალოდ რაღაცა განსასწრების პერიოდი გაქვთ და რაღაც ეცით როგორი, რაღაც გაფრთხილებას გაძლევთ თქვენ, აი ეს ჯვარი გაფრთხილებას მინიშნებებს გაძლევთ, რომ ფრთხილად იყოთ. ისე მთლიანობაში შვენიერი, მშვიდობიანი კარტია ფინანსებთან და კარიერასთან მიმართებაში. სიფრთხილე გმართებთ, აი ცით რასთან დაკავშირებით? აი რაღაცა სახელმწიფო სტრუქტურასთან მიმართებაში. სიფრთხილე. შემდეგ ნახოთ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, მშვენიერი, ძალიან კარგი და სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს ელოდებით. სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს ელოდებით, ჯერ თქვენთვის არ არის ცნობილი და ჯერ თქვენთვის ესე იგი გაუხსნელია ეს ინფორმაცია. ნახოთ აბა რას ეხება. რას ეხება ეს ინფორმაცია? ნახოთ აბა. სიტუაცია, რომელსაც ელოდებით თქვენ დღეს. მოდით არ გაჩვენებთ ამ არკანებს. რამდენადაც ეს არის უფრო გამაფრთხილებელი თქვენთვის, გამაფრთხილებელი სიტუაცია, სადაც უნდა გამოიჩინოთ დიდი სიფრთხილე. ეს არის პირდაპირ თქვენს ოჯახთან, თქვენს ფუძესთან, თქვენს რაღაცა პირად საკითხებთან დაკავშირებით. არის თითქოს მესამე პირი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ მუშაობს ამ თქვენი რაღაცა საქმეების თუ თქვენი პირადი ცხოვრების გაფუჭებისთვის. პირდაპირ მისი ფიქრები მიმართულია ამისკენ. ამიტომ მოდით ამას არ გაჩვენებთ, რომ თქვენ არ დაპროგრამდეთ და რაც თავარია, თქვენ ხართ გაძლიერებული და ყველაფერს კარგად გადალახავთ და მშვიდობიანად გადალახავთ. მეორე ვარიანტი, პირადი საკითხები თქვენი. თქვენი პირადი საკითხები, ნახეთ. ამოვიდა ბედნიერება, კმაყოფილება თქვენი. აბა ნახოთ, გავაგრძელოთ ეს კმაყოფილება. როგორც ხედავთ, მარტო ერთი დღის პროგნოზს არ გეუბნებით. ანუ აი სწრაფი პასუხი ამოვიდა ესეც. ზოგადად ბედნიერად გრძნობთ თავს თქვენ ამ ურთიერთობაში, მაგრამ მოდით ვნახოთ ახლა წყალქვეშა დინებები, რა ხდება, რა იმალება ისეთი ამ ურთიერთობაში, რაც თქვენ არ იცით. ნახოთ, შეიძლება არც არაფერი არ იყოს. რა ბევრი მოთვალთვალი ადამიანი ყავთ თქვენ ამ ურთიერთობაში ჩემოკარგებო. აქაც ჩანს მესამე პიროვნება, რომელიც ცდილობს, რომ ეს ურთიერთობა გაგიფუჭოთ. აი ნახეთ, აქაც ჩანს მესამე პიროვნება, მაგრამ იცით რა არის? სადაც არის დიდი გრძნობა, იმ გრძნობას ვერაფერი ვერ მოერევა, ხომ გესმით? ამიტომ ეს იქნება ერთგვარი გამოცდა თქვენთვის, თქვენ ორისთვის ერთგვარი გამოცდა, რომ როგორ ჩააბარებთ აი ამ გამოცდას თქვენ. მეორე ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნესი, შენიერი კარგი. ნახეთ, აი რა კარგად გამოიყურება თქვენი ბიზნესი, თქვენი კარიერა. ძალიან კმაყოფილი ხართ და კიდევ უფრო კმაყოფილი იქნებით, ვინაიდან თქვენკენ მოდის რაღაც შემოსავლები, კარგი ამბები. ჯანმრთელობა, მეორე ვარიანტისთვის ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის პრობლემა გაქვთ, ჩემოკარგო, ჯანმრთელობის პრობლემა გაქვთ. აბა ნახოთ. და ეს პრობლემაც მოგვარდება. იცით როგორი პრობლემაა, რომ რაღაცნაირად განიცდით, რაღაცნაირად განსაცდელში ხართ, მაგრამ ეს არის უფრო კარმული კარტი
და თითქოს ეს საჭიროც არის რაღაც აი ეს პატარა რაღაც თქვენი ავადმყოფობა რაღაცა პატარა პრობლემა რამდენადაც ავადმყოფობა და განსაცდელი ძირითადად წმენს ჩვენს აურას გესმით ჩვენი ავადმყოფობა არის ჩვენი სულის გამწმენდი ნეგატიური ენერგიებისგან და აქაც აი ალბათ აი ასე ასეთნაირად გამოჩნდა აი ეს გაფრთხილება ჯვარი ქრისტიანულ სამყაროში ჯვარი არის გაფრთხილება დამცავი სხვა საშიში კარაფერი არ არის აბა ვნახოთ ახლა სიტუაცია რომელსაც თქვენ დღეს ელოდებით თქვენ დღეს ელოდებით სიტუაციას აბა ვნახოთ გადასარევი აი ეს სიტუაცია დაკავშირებული იქნება ბიზნესთან, კარიერასთან, ფინანსებთან და თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბედნიერება ჩანს ამ მიმართულებით. ესეც ორი ვარიანტი და დაგვრჩა მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი დღევანდელი დღის პროგნოზი. როგორ გამოიყურება დღევანდელი დღე? დღევანდელი დღე გამოიყურება ასეთნაირად. თქვენ ხართ მარტო. მარტო გრძნობთ თავს ყოველ შემთხვევაში, პირადი საკითხები ესე ჩანს. მარტო გრძნობთ თავს. და ელოდებით მესიჯს, შეტყობინებას თქვენ ჩაფიქრებული პიროვნებისგან. შეტყობინებას, რაღაცა ინფორმაციას. ბიზნესი, ფინანსები, კარიერა დღევანდელი დღისთვის. მესამე ვარიანტისთვის. ბიზნესი, ფინანსები, კარიერა. სიფრთხილე გმართებთ, შემოკარგო, რაღაცა შეიძლება პრობლემა გამოჩნდეს, რომელიც მალე მოგვარდება. აი, გას გამოჩნდება გასაღები და გამოსავალი. გამოსავალს ძალიან სწრაფად დაინახავთ. შემდეგ არის ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობის საკითხი. აქაც თქვენს ჯანმრთელობაზე არის საუბარი, თქვენს გამოკეთებაზე არის საუბარი. ესეც ერთგვარი კარმული კარტი ამოვიდა და ეს ამ შემთხვევაშიც აუცილებელია თქვენთვის. თქვენი სულის წმენდისთვის და თქვენი სულიერი განვითარებისთვის აი ეს რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა გესმით არ შეგეშინდეთ არ შეუშინდეთ თქვენ გამოდიხართ აი ამ პრობლემიდან ძალიან მშვიდობიანი და გახარებული და კმაყოფილი ჩანხართ და შემდეგ ბოლოს სიტუაცია რომელსაც თქვენ დღეს ელოდებით მესამე ვარიანტისთვის სიტუაცია რომელსაც თქვენ დღეს ელოდებით. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება ეს სიტუაცია თქვენთვის, როგორ გამოიყურება. აი ნახეთ, გეტყვით, რასაც ნიშნავს ეს გადასარევი. აი ნახეთ, სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს ელოდებით. ეს არის ბედნიერების მომტანი, შემოკარგო თქვენთვის. აი ნახეთ, ბედნიერების მომტანი, დიდი სიხარული. დღევანდელი დღის პროგნოზი მესამე ვარიანტისთვის. დიდი სიხარული გელით თქვენ დღეს, დიდი ენერგია, დიდი სიხარული, მიზნების მიღწევა, მიზნების და გეგმების ასრულება. და სამყაროს თანადგომა. სამყარო იგივე ღმერთი. ისი თანადგომა გაქვთ, შემოკარგო. აი ესეთი იყო დღევანდელი დღის პროგნოზი სამ ვარიანტად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ ეს მადლიერება აუცილებელია როგორც თქვენთვის, ისე ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს სამყაროს ტაროს არხის განვითარებისთვის და წარმატებისთვის. აქვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577743, ვიმეორებ ნომერს 599577743, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად დაროს გაშლა. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს ინდივიდუალურად.
შეგიძლიათ დამირეკოთ ამ ნომერზე, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში მომწეროთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. მინდა დაგემშვიდობოთ, გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, წარმატება, ორმხრივი სიყვარული და მშვიდობიანად დაოჯახება. ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.